Liviamo negli eti calici che la bellezza infiora e là fuggevole ora s'inebria voluta liviana i dolci fremiti che suscita l'amore poiché quello che ha la cuore onnipotente chi avrà რო უყურებთ, ეგრევე გინდება რომ დაჯდერა გაიარო, იმიტომ რომ საუცხოდ გამოიყურება და თუ არ ვწდები, ეს მოტო თბილისში ყოველ შემთხვევაში არის ერთადერთი. არსად არ მინახავს აქამდე. ძალიან დიდი მოლოდინები მაქვს ამ მოტოსგან, იმიტომ რომ გამოიყურება საუცხოდ, ძალიან საინტერესოდ და ჩემი აზრით მისი ტარებაც უნდა იყოს საუცხო გრძნობა ასევე. ამიტომ გავივლი ახლა მე. თუმცა სანამ უშუალოდ ამ მოდელის განხილვაზე გადავალთ, ალბათ აჯობებს, რომ ამ ბრენდის 75 წლიან მოღვაწეობის ისტორიას გადავხედოთ, რადგანაც, როგორც აღმოვაჩინე, MV Agustas საკმაოდ წარმატებული, თუმცა ამავდროულად სირთულეებით აღსავსე წარსული აქვს. იტალიელ გრაფ ჯოვანი აგუსტას თვითმფრინავის მართვის დიდი სიყვარული ჰქონდა, რის გამოც დააარსა საავიაციო კომპანია. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ იტალიას აუკრძალეს თვითმფრინავების წარმოება და ამის გამო აუგუსტას ოჯახი 1945 წლიდან გადავიდა მოტოციკლების წარმოებაზე. MV Agustas თითქმის არ ჰყავდა ბადალი და მუდმივად იმარჯვებდა სხვადასხვა სახის მოტო შეჯიბრებებზე 50-იან, 60-იან და 70-იან წლებში. თითქოს ყველაფერი კარგად იყო და MV Agustas წარმატების პიკი უნდა ეზეიმა, თუმცა ბრენდი ფინანსურ კრიზისში იმყოფებოდა და 1980 წელს მისი ქარხანა დაიხურა. 10 წლის შემდეგ კი დუკატის მფლობელმა კლაუდიო კასტილიონმა ახალი სული ჩაბერა MV Agustas. ამის მიუხედავად კომპანია მაინც დიდ ვალებში იმყოფებოდა და ბევრჯერ შეიცვალა მფლობელი. ამ მფლობელებს შორის იყვნენ ჰარლი დევიდსონი, მერსედეს AMG და ისევ კლაუდიო კასტილიონი. ამ მფლობელების ინვესტიციების წყალობით ბრენდის პორტფოლიო გაიზარდა და შეიქმნა ყველაზე დახვეწილი მოტოციკლის მოდელები: ბრუტალე, რივალე, ტურიზმო ველოჩე, სტრადალე და დრაგსტერი, რომელსაც დღეს განვიხილავთ. ხარისხიანი და დახვეწილი პროდუქტის წარმოება მაინც ვერ გადაარჩინა ბრენდი ფინანსური სირთულეებისგან და 2019 წელს ბრენდი რუსმა ტიმურ სარდაროვმა შეიძინა და მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე სრულყოფილი ბრუტალე 1000 არის წარმოება დაიწყო, რომლის წყალობითაც MV Agustasზე მოტოსამყაროში ისევ ბევრი ალაპარაკდა. და ეს საერთოდაც არ იყო მოულოდნელი, რადგანაც ძალიან გთხოვთ, უბრალოდ შეხედეთ ამ მოტოციკლის მშვენიერებას. ბრენდი სარეკლამო რგოლებში ხაზს უსვამს მისი საქმიანობის ერთთავისებურებას, კერძოდ იმას, რომ ყოველი მოტოციკლეტი იწყობა ხელით, ადამიანის და არა რობოტის მიერ. ქარხანაში მხოლოდ 200-მდე ადამიანია დასაქმებული და სწორედ ეს არის მისი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მახასიათებელი, რომ ყოველი მოტოციკლეტი იწყობა ადამიანის ხელით. მართალი რომ გითხრათ, ძალიან გახარებული ვარ, რომ ცოტა დღეს მოვცა საშუალება ამ მოტოციკლის განხილვის და ის ფაქტი, რომ
ასეთი ჩვენთვის იშვიათი ხელოვნების ნიმუშის გატარების შესაძლებლობა მომეცა დღეს თავს ვაგრძნობდებს, ასე ვთქვათ, პრივილეგირებულად. სხვათა შორის პირველად ვატარებ იტალიურ მოტოციკლეთს. მოტო არის 8 კუბიანი, აქვს 125 ცხენის ძალა, რომელსაც გამოიმუშავებს 11600 ბრუნზე. რაც შეეხება თორქს 81 ნიუტონ-მეტრია. არის 3 ცილინდრიანი და საკმაოდ ფიცხია, ძალიან სხარტი და ძალიან მანევრულია. ასევე საკმაოდ რბილად იმართება. ჯდომის პოზიციას რაც შეეხება სკამი საკმაოდ რბილია. მე ეჭვება რომ ძალიან ფუნქციური იყოს და ეს დავტესტე ზაქროსთან ერთად და მაინც არ ვიყავი კომფორტულად მოკალათებული. შეიძლება მოგიჯდე უკან. მაინტერესებს როგორია პასაჟირობა ამ ბაიკს. ჩანთა ზაქრო უნდა მოიხსნას. რატო კაცო? აბა ჩანთიათ ვერ მოგიჯდება შანსი არა, ხო? მოდი აბა ვცადოთ. შენის ზაქრო ვჭდები? ესეთი გზოება ბოლომდე სკამზე არ ვზიო. მოკლედ, არ ამგონია ეს მოტო, რომ ითვალისწინებდეს მგზავრის გადაყვანას, თუმცა სწორედ სკამის ასეთი დიზაინი აძლევს მას, ასე ვთქვათ, ეგზოტიკურ იერს. მოტოციკლებს გააჩნია არც 3, არც 5, არც 6, არამედ 8 რეჟიმიანი ტრექშენის სისტემა. ეს იმიტომ გამეკვირდა, რომ აქამდე რა მოტოებს ყოლია, ძირითადად იაპონურები, იმათ ქონიათ 3 რეჟიმიანი ტრექშენის სისტემა. ასევე გვაქვს ამასთან ერთად ABS-ი, სპორტი, ნორმალური და rain mode, ანუ წვიმის რეჟიმი. მოკლედ, ყველა დამხმარე ელექტრონული სპეკი მოყვება, რისი წარმოდგენაც შეგიძლიათ. ეს არის quick shifter-ი, ABS-ი, ეს traction mode, riding mode და ასევე უნდა აღვნიშნო, რომ გაზის ლევერიც არის ელექტრონული, ამიტომაც ხელის გადაჭერისას საკმაოდ სუბუქი გრძნობაა გაზის მიცემა. ესეც კაია. სუბუქი აქვს გაზი, კი? იმიტომ რომ ელექტრონულია და მაგით. გამარჯობა. გაუკროთე? კი, საჭე რეგულირებადი. შეიძლება შემოწიო რა. შეიძლება ეს დაწიო სპორტივი. ყველაფერი. არა, კლიპოინთ არა, მაგრამ შეიძლება გაწიო და შეიძლება ეს იმაზეო ან სტანტივით კონჭი. ეს იდეალურია ჩემი. ანუ ზევითაც ამოდის და გვერდებშიც მოდის? სიმაღლეში ვერ გეტყვი, მაგრამ წინ უკან მიდიმოდის რა. ერთით თან. ეხა 0-ზე. ან ესე გავა ან ესე. ტრექშენის გათიშვისას ეგრევე ცხვირის წამოწევა უნდა მოტოს, საკმაოდ მძლავრი მოტოციკლეტია ზოგადად. მისი ტარებისას კუსტების მოსახვეებში სტაბილურობა ვიგრძენი. ხო არ გეგონათ რომ ავილეწეს ამ. აი, გეცოდნე რას ამბობ. რას ამბობდა? აქედან ვერ ამოვა, ეხა ნახე. რატო? პროსტა ვთქვი რა, იყო მე დამაზე. აუ, ანუ თქვენ შემეცოდეთ, თორე ისე გავერთე, რომ ესე ვალი არ მოვიდოდი. მომისმინე. ნაგებოს რა? აუ, ძალიან ფიცხია. იცი რას მაგონებს? Street Triple RS-ზე რო ვიჯექი, თორნიკეს რო ყავდა ადრე. ისეთი ფიცხია. მაგდენი ცხენია, RS-აც მაგდენია. გამოწევინე ცხვირი? არა, ცხვირი ვერ ამოვაწევინე. იმიტომ რომ მე მგონი ტრექშენი 8-ზე არის და 8-ზე ვერ ავაწევინებ ცხვირს. მაგრამ ძალიან ფიცხია. და აი ეგ გრძნობა სპორტზე სხვათა შორის დამაკლდა რა, ის დაბლებში გაწევა. ხო ხდები რასაც ვამბობ?
აუცილებლად დაუყენებდი ასეთ მძლავრ სტრიტს დემპერს, რადგანაც მოგახსენებათ, რომ გაზის აგრესიულმა გახსნამ ასეთი მაღალი თორქის მქონე მოტოებზე შეიძლება გარკვეულწილად არასტაბილურობა გამოიწვიოს. რა მოტოებიც გამიტარებია, რომლებიც ყოფილა 3 ცილინდრიანი ამ კუბატურის ირგვლივ, ესენი იყო, რაც მახსენდება უცბად Street Triple RS და MT-09 და მართალი გითხრათ ამ MV Agustas მართვა კიდევ უფრო განსხვავებულია და ვერც ერთს ვერ შევადარებ, უფრო წააგავს ვიტყოდი Street Triple RS ვიდრე MT-09-ს. ვიზუალურად არის ძალიან თვალშისაცემი და როგორც აღმოჩნდა, ეს არ არის მხოლოდ ჩემი აზრი, რადგანაც პარკინგზე უკვე რამდენჯერმე მოვიდა დაინტერესებული ადამიანი და ბევრი კითხვა დამისვა. აღნიშნეს, რომ არც მათ არ უნახავთ მსგავსი მოდელი საქართველოში ჯერ, არ დაგიმალთ და ასე არც ერთი მოტო არ მომწონებია, რომელიც დავტესტე. დავფიქრდი კიდეც ამ მოდელის შეძენაზე, იმდენად შემაყვარა თავი და ნამდვილად ჩამრჩა გულში. უბრალოდ შეხედეთ, როგორ შევცქერი მოტოციკლს. როგორ მიხარია, როცა მას ვუყურებ. ნამდვილად აჟიტირებას იწვევდა ჩემში ეს მოტოციკლი და მართალი გითხრათ, შემდეგ შეხვედრაზე ცოტნეს აუცილებლად მინდა ვთხოვო, ისევ და ისევ გავიარო ამ მოტოთი. ვერ გავშერდი, რომ გავატარე, ისე მომეწონა, რომ ჯერ მარტო კუსტბაზე 4-ჯერ ავედი და ჩავედი, სანამ ბიჭები მელოდებოდნენ. ჯამში დიახ, ჩემი მოლოდინი გამართლდა. ამ მოტოციკლის მართვა ისეთი საუცხოო იყო, როგორც გამოიყურებოდა შორიდან. იმედი მაქვს, რომ სამომავლოდ ისევ მექნება საშუალება იტალიური მოტოციკლი გავატარო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დიდი თხოვნა იქნება, რომ არ გამოგჩეთ მოწონების ღილაკი, დაალაიქოთ და ასევე გამოიწეროთ ჩემი არხი. ამით მეც და ჩემს არხსაც ძალიან დაეხმარებით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.